სოციალურად დაუცველი ოჯახი, რომლის ორივე წევრს ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობა აქვს. ბარათაშვილები თავს პენსიით ირჩენენ. დედაშვილი 400 ლარიანი შემოსავლით ძირითადად ცესხებს ფარავს. თავის არჩენად კი თანხა არ რჩებათ. ამ პარკეტის შგულისთვის მომიხსნეს დახმარება. ათეულობით წლების წინ დაგებული იატაკი და ჟანგმოდებული მაცივარი ბარათაშვილების ოჯახში სოციალური დახმარების მოხსნის მიზეზი გახდა. საოჯახო ტექნიკას ძირითადად მედიკამენტების შესანახად იყენებენ. 18 ლარი სინათლეს აგი მაცივარი, ძველი მაცივარი. გამოშვებული მაცივარია და აგი რა წამი. იზოლებული ვართ ინსულინის შესანახად ჩავრთოთ მაცივარს. ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობა ოჯახში მცხოვრებ 82 წლის პენსიონერსა და 56 წლის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს აქვს. სოციალური დახმარება მათ 3 წლის წინ მოუხსნეს. განცხადებები თავრობებში ყველა დისტანციას მიმართე და დელეგატური პასუხი ქალბატონო, ესე გადაეგზავნა და გადმოეგზავნა და ამით შემოიზღუდა ყველა პასუხი. იმისათვის რომ საკვები ეყიდა რუსთან, ბარათაშვილმა 2 წლის პენსია წინსწრებად გამოიტანა. არ არსებული რომ არისო კაპიკი, 5 კაპიკი რომ მქონდა ჯიბეში ერთი კვირა. ზუსტად რეჟიმის მიხედვით კვება უნდა, კალორიული კვება უნდა. საიდან ვიშონო პენსია დაიჩვენებ შულონ რა 21 წლამდე გამოტანილი მაქვს. ამბობენ რომ მერიის შესაბამისი პროგრამებით სარგებლობენ, თუმცა ეს საკმარისი არ არის. ოღონდ გაასახო. რამე მედიკამენტი გჭირდება, ის კი არა, აგალი წნევის, თავის ტკილის, რაღაცა წვრილმანები იგი, რაღაცა ისეთები, რომელიც აფთიაქიდან უნდა გაასახო. ოჯახის ძირითადი შემოსავალი 400 ლარიანი პენსიაა, რომელიც ძირითადად ცესხების დაფარვას ხმარდება. ამას ბინაში არსებული გაუსაძლისი პირობებიც ემატება. მე ფიზიკურად ვერ ლაბამ, ვერაფერსავს, ერთადერთი ვინ არშუნებს სისუფთავეს. იძულებული ვართ ჩაიდან ისში გავათფო წყალი და ისე გადვიბანო თავები. ელექტრონს ვერ ჩართავ, იმიტომ სოციალური მომსახურების სააგენტოს ბათუმის ფილიალში აცხადებენ, რომ აღნიშნულ ოჯახს დახმარება პროგრამულად გათვლილი ქულების შესაბამისად მოეხსნა. სექტემბრის თვეში შეუძლია, აი 14 სექტემბრიდან მოითხოვს განმეორებითი შეფასება. ოჯახის მიერ მოწოდებული აი დეკლარაციის მონაცემების საფუძველზე პროგრამულად გამოითვლება სარენტიგო ქულა და თუ დააკმაყოფილებს საარსებო შემწეობის მისაღებ პირობებს, რა თქმა უნდა, ოჯახს დაენიშნება საარსებო შემწეობა და სხვა გზა, რომ ოჯახს ხელოვნურად ან შეუმცირდეს ან გაეზარდოს ეს ქულა, ეს პრაქტიკაში არ ხდება. ოჯახის ერთადერთი სიმდიდრე წიგნებია. რუსუდან ბარათაშვილს 47-წლიანი პედაგოგიური გამოცდილებისთვის არაერთი მადლობა თუ ჯილდო აქვს მიღებული. ამბობს, რომ ერთდროს წარმატებული მასწავლებლის დღევანდელი ყოფა ხელისუფლების მხრიდან არასათანადო ყურადღების შედეგია. ის ქვეყანა მოკვდაო, მათთვის ხო არ მომკვდარა. ჩემთვის მოკდა, ჩემი ხელფასით ნაგროების, სიმწრით ნაგროები, კაპიკები არ დამიბრუნეს. თუ არ დამიბრუნეთ, დამეხმარეთ მაშინ. არსებობა ხომ მინდა, კაცო?